როგორც იქნა დადგა ის დრო, როდესაც რეალურად მოხდება ამ ორი სამსახურის ერთიმეორისგან გაყოფა, სახელმწიფო უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი უწყება, რომელიც გამოეყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროს, უკვე იქნება არა სამინისტრო და მისი ხელმძღვანელი იქნება არა სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი, არამედ პროფესიონალი. Და ხელისუფლების შეცვლა არ გამოიწვევს ამ სამსახურის უფროსის შეცვლას. Ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური უწყება. Ის უნდა ემსახურებოდეს სახელმწიფოს უსაფრთხოებას.